რომელნი ხართ კეთილმსახორნი და ღმრთისმოყვარენი, იშვებდით კეთილს ამას და ბრწყინვალესა კრებასა, და რომელი არს მონაი კეთილგონიერი, შევედინ სიხარულით სიხარულს ამას უფლისა თვისისასა. რომელმან იღვაწა მარხვითა, მიიღენაც ტალანტი შრომისა და ღვაწლისა. რომელმანცა იმუშაკა პირველ ჟამიდან მიიღენ დღეს თანამდების სიმართლისა. რომელი მესამესა დღესა მოვიდა, მადლობი დღესასწაულობდინ. ხოლო რომელი მეექვსესა ჟამსა მოიწია, ნუ იჭვეულობნ, რამე თუ არარაი დაჭირება არს მისა. და რომელი დააკლდა ჟამსა მეცხრესა, მოვედინ, ნუ რა რაის ორგულებნ და ნუ ეშინინ. ხოლო რომელი მეათერთმეტესა ჟამსა მოიწია, ნუ შეშინდებინ დაყოვნებისათვის, რამე თუ მრავალმოწყალი არს მეუფე ჩვენი და კაცთმოყვარე. შეიწყნარებს უკანასკნელთა ვითარცა პირველთა, და განუსვენებს მეათერთმეტისა ჟამისა მოსრულთა ვითარცა პირველისა ჟამისა მუშაკთა. და უკანასკნელთა თვისცა მოწყალი არს და შეხრთავს მათ პირველთა თანა, მათ მისცემს და ამათ მიანიჭებს. საქმეთა მიუთვალავს და განზრახვათა განიკითხავს, საქმეთა აქებს და გულსმოდგინებათა ადიდებს. და უბრძანებს შესვლად სიხარულსა უფლისა თვისისასა, რათა პირველთა და უკანასკნელთა ზოგად სასყიდელი მიიღონ, და რათა მდიდარნი და გლახაკნი ურთიერთას იხარებდნენ, და მოღვაწენი და სულ მოკლენი დღესა ამას პატივს სცემდნენ. რომელმან იმარხა და რომელმან ვერ იმარხა, ყოველნივე ერთმამად განცხრებოდნენ. რამე თუ დღეს ტაბლა სავსი არს, იშვებდით ყოველნი. ზვარაგი ჭამებული მზა არს, ნურავინ წარვალს მშიერი. ყოველნივე იშვებდით სერით ამით სარწმუნოებისათა, ყოველთავე მიიღეთ სიმდიდრე სიტკბოებისა. ნუ ვინ ზრუნავს სიგლახაგესა, რამე თუ გამოსჩნდა ყოველთათვის სასუფეველი. ნუ ვინ გოდებნ ცოდვათათვის, რამე თუ შენ მდობელი ჩვენი აღმობრწყინდა საფლავით. ნუ ვინ სწრწინდა ეშინის სიკვდილისაგან, რამე თუ განმანთავისუფლნა ჩვენ სიკვდილმან მაცხოვრისამან და დაშრიტა მათთვის, რომელნი პყრობილი იყვნეს მისგან. წარმოსტყვენა ჯოჯოხეთი, შთახტა რამას შინა. განამწარა იგი შთასვლითა თვისითა და ესე ესაია პირველ ღაღატყო. ჯოჯოხეთი რა შეგემთხვია იტყვის, ქვეშე შენსა განწარდა. განწარდა რამე თუ განქარდა, განწარდა რამე თუ მოიკიცხა, განწარდა რამე თუ მოიკლა, განწარდა რამე თუ დაიმხო, განწარდა რამე თუ შეიკრა. მიიხვნა ხორცნი და ღმერთი იხილოა, შეიწყნარა ქვეყანამან და მოეგებნეს ცანი. მიიღო ხილული და დასცა უხილავი, სადა არს სიკვდილო საწერტელი შენი, სადა არს ჯოჯოხეთო ძლევაი შენი. აღსდგა ქრისტე და დაირღვი შენ, აღსდგა ქრისტე და დაეცნეს ეშმაკნი, აღსდგა ქრისტე და იხარებენ ანგელოსნი, აღსდგა ქრისტე და ცხოვრება მოქალაქობს, აღსდგა ქრისტე და არც საღა ერთი მკვდართაგანიღა არ საფლავსა შინა. აღსდგა ქრისტე მკვდრეთი და იქმნა იგი დასაბამ შესვენებულთა, რომლისა არს დიდება და სიმტკიცე უკუნითი უკუნისამდე. ამინ.